მოგესალმებით, მე ცხი არხის საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას ახალ ამბებს საღამოს 6-ზე მე თამთა სანიკიძე გაგაცნობთ. სტომატოლოგის ოთახში გარდაცვლილი პაციენტი ქუთაისის კლინიკურ საავადმყოფოში გამოძიება დაიწყო. სამართალდამცავები 41 წლის მოქალაქის გარდაცვალების მიზეზს იძიებენ. ფოთოლა ბობოხიძე კბილის ოპერაციის დაწყებამდე გარდაიცვალა. ლეტალური შედეგის მიზეზი გარდაცვლილის ოჯახისთვის ამ დრომდე უცნობია. ბობოხიძის ახლობლებს ეჭვიათ, რომ პაციენტი სამედიცინო პერსონალის დაუდევრობა მიმსხვერპლა. ცხედარს ახლა ექსპერტიზა უტარდება. ექსპერტიზის პასუხამდე კლინიკური საავადმყოფოს ექიმებს საუბარი უჭერთ. არ ვიცი რის ნიადაგზე გარდამეცვალა მეუღლე. პასუხი არ ვიცი, სწორი რის ნიადაგზე დაიღუპა. გუკეთეს ისეთი ჩემში ცომე დაახჩეს სალაზე მოკლეს. ფულის გულისთვის მე არაფერი არ იყო. ფულის გულისთვის. შეიძლება იქ ანატომიურმა თავისებურებებმაც დიდი როლი ითამაშა. ექსპერტიზის დასკვნის შემდეგ უფრო ნათელი გახდება. ბიძინა ივანიშვილი საქართველოს მთავრობას უჩივის მსოფლიო ბანკთან არსებული საინვესტიციო დავების განხილვის საერთაშორისო ცენტრში ქართული ოცნების ლიდერის საარბიტრაჟო განაცხადი უკვე შევიდა. ჯერ კიდევ 31 ივლისს კოალიციის ლიდერმა პრეზიდენტსა და იუსტიციის მინისტრს 14 დღიანი ვადა მისცა, რათა სახელმწიფოს ივანიშვილის წინააღმდეგ გატარებული უკანონო პოლიტიკური ქმედებები ეღიარებინა და მიყენებული ზარალი აენაზღაურებინა. ვადის გასვლის შემდეგ კი სახელმწიფომ ივანიშვილს იურიდიული ფირმის დაქირავებით უპასუხა. თავის მხრივ ეს ფირმა აცხადებს, რომ თითებული ორკვირიანი ვადა არაგონივრულია და წერილში ჩამოთვლილი მოთხოვნები ჯერ თავის კლიენტთან, ანუ საქართველოს მთავრობასთან უნდა განიხილონ. ივანიშვილის პრესამდივნოს ინფორმაციით, მას შემდეგ რაც განაცხადი ოფიციალურად დარეგისტრირდება, შეიქმნება საარბიტრაჟო ტრიბუნალი. ქართული ოცნების ლიდერსა და მთავრობას შორის დავას სწორედ ეს ტრიბუნალი განიხილავს. კურდღელაურის გამგებელი ქართული ოცნების წინააღმდეგ 12 წლის შვილსაც იყენებს. ბეჟან გიგიტელაშვილის შვილმა კოალიციის გაზეთები დახია და პოლიტიკურ დებატებში ჩაერთო. ინციდენტი მაშინ მოხდა, როდესაც ქართული ოცნების წევრები თელავის რაიონის სოფელ კურდღელაურში სტიქიის შედეგად მიყენებულ ზარალს აღწერდნენ. ბავშვის გაჩერების ნაცვლად გამგებელმა შვილს აქციელი მოუწონა. 12 წლის ბიჭი მამასთან ერთად აქტიურობდა მაშინაც, როდესაც სტიქიით დაზარალებული ადგილობრივები არასაკმარის დახმარებაზე საუბრობდნენ. აქ ჩამოგრეული მაგჭერი. ეგ ბავშვები ოთახია ჩამოგრეული და ვერსადვეს. სად იყო თქვენი ქართული ოცნება, როდესაც საქართველოსში ჩემი ნაციწავები და ჩემი ქვეყნის მოქალაქეები იღუპებოდნენ? სად იყო? მამაშენი სად იყო ماشي? მამაჩემი აქ იყო და მუშაობდა. მეც ვიყავი ძმა, ჩემი მოყარეც იყო პატარა ბიჭები, გაიგე? ვინ ივანიშვილი სად იყო? ვინ დაგარიგა მამაშენმა დაგარიგა მამაჩემმა. ეხლა 80 მილიონი ჩარიცხა. 80 მილიონი ჩარიცხა. ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო პლაკატებით აჭრალებული გამგეობა არასამთავრობო ორგანიზაცია ჩალაუბნის გამგეობის თანამშრომლებს ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებაში ადანაშაულებს. მიზეზი გამგეობის სხვადასხვა ოთახში გაკროლი საარჩევნო პლაკატებია, რომლითაც საჯარო მოხელეები მართველი პარტიის უფასო აგიტაციას ეწევიან. ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო ნომრები შენობის ფანჯრებზეც გაკრულია. საერთაშორისო გამჭვირვალობა გამგეობის თანამშრომლების 2000 ლარით დაჯარიმებას ითხოვს. არასამთავრობო სექტორი რეაგირებისთვის ცესკოსა და უწყებათ შორის კომისიას სიასაც მიმართავს. აი ეს ხუთიანები რო გაქვთ ამდენი გამოკრული უფლება გააქვთ? რა ხუთიანი? ზემოთ საარჩევნო ნომრით პლაკატები რომ გაქვთ კაბინეტში. ჩემი ოთახია. ვისი ოთახია? ტერიტორიული ორგანოს შენობა ხო არის? რა მნიშვნელობა აქვს? გასანოვაზე. გეუბნებით, აი ხუთიანები რომ გაქვთ გამოკრული. ჯერ თქვენი პასუხი. მაგსაკეთებს. იმიტომ რომ აკრძალულია როგორც ვიცი. ხეხო რამდენიმე წელია გამგებელი ძანდება. გისმენთ, რომ მე ასეთ შემიძლია ფეხსებით გე.
იძულებით გაწევრიანება ნაციონალურ მოძრაობაში შემთხვევა აბაშის რაიონის სოფელ პირველ მაისში მოხდა. დიმიტრი კალანდია ამტკიცებს, რომ მართველი პარტიის წევრებმა ჯერ პირადობის მოწმობა მოსთხოვეს. შემდეგ კი ნაციონალური მოძრაობის რიგებში ისე შეიყვანეს, რომ არც კი გაუფრთხილებიათ. იმ შემთხვევაში, თუ ფაქტს გაახმაურებდა სოფლის გამგებელი, კალანდია სოციალური დახმარების მოხსნით დაემუქრა. სააგენტო ინფოცხრასთან საუბრისას მართველ პარტიაში ძალით გაწევრიანებული ახალი წევრი ამბობს, რომ სოფლის რწმუნებულმა მას ქართული ოცნების მხარდაჭერის გამო სიტყვიერი შეურაცხყოფაც მიაყენა. მე გუშინ შემომთავარ პირადობა გავმართვენ და მითხრენ, რომ მჭირდება პირადობა აიღენ და წავუღიენ აბაშაში, როგორც ნაციონალების გენერალურ შტაბში. წაიღეს გამაწევრიანენ იმაში, ქვია, ნაციონალების შტაბში. ძალი და არა, ჩაულებრივად თხოვა პირადობა ახლობელმა და გავატანე. თან იმ პიროვნებამ მითხრომე, ოცნებაში ხარ გაწევრიანებული, ნუ იტყვიო, თორე მოგიხსნიანო სოციალურში. ჩვენ გადავამოწმოთ ყველას და ყველაფერს და ყველაფერი იქნება აბსოლუტურად გამოაშკარავებული, რომ ხალხმა გაიგოს რა ხდება, როგორ ატყუებენ ადამიანებს და როგორ ძალით აწევრიანებენ ნაციონალურ მოძრაობაში. არ გაძლევთ ინტერვიუს? არა, კითხვა ეს დაგისვით და თუ მეგასუხს გამეცი თუ არა. კითხვა, კითხვა, ინტერვიუა. არ გაძლევთ პასუხს. არა, საკმარისი არავინ არ შეუშინებიათ. წინა საარჩევნოდ ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების შეწყვეტა მიზნით დღეს ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან ერთად შვიდმა არასამთავრობო ორგანიზაციამ ურთიერთგაგების მემორანდუმი გააფორმა. ხელმომწერები თანხმდებიან, რომ ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების შემთხვევაში სანქციები საჯარო მოხელეებს კიდევ ერთხელ უნდა განუმარტონ. მემორანდუმის ავტორების აზრით, ასეთი დოკუმენტი საარჩევნო კოდექსით გათვალისწინებულ ნომრებს დაიცავს და სამართლიანი არჩევნების ხელშეწყობის გარანტი გახდება. მხარეებს ასეთი მემორანდუმის გაფორმება საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდ ბა IPS მოურჩია. ჩვენ ერთობლივად ყველანი მონაწილე მხარეები აყალიბებთ იმ წესებს, რომლებითაც ჩვენ უნდა განვიხილოთ ადმინისტრაციული რესურსების შეზღუდვა და ფიქრობთ, რომ ამგვარი თანამშრომლობა ხელს უწყობს ზოგადად საარჩევნო გარემოს გამჯობესებას. ფიქრობ, დღეს კიდევ ერთხელ ხდება იმ ნორმების დეკლარირება, რომელიც საარჩევნო კოდექსით არის განსაზღვრული და რომლის დაცვა პირველ რიგში საჯარო მოხელეებს მოეთხოვებათ. ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება ერთ-ერთი ყველაზე პრობლემატური საკითხი არის ყველა არჩევნების დროს საქართველოში, სამწუხაროდ ეს წელსაც ასე არის, თუმცა ვფიქრობ, რომ ეს მემორანდუმი და ასევე თქვა თელი რიგი საინფორმაციო კამპანიები, რასაც ჩვენ ვაწარმოებთ, ხელშეუწყობს იმას, რომ უფრო მეტად მივაწოდოთ ინფორმაცია მოხელეებს. დარღვევები მამუკა კაციტაძის კომისიის მუშაობაში, სამართლიანმა არჩევნებმა მომრჩეველთა სიების დაზუსტების კომისიის მონიტორინგი დაასრულა. აღმოჩნდა, რომ პროგრამა კარდაკარის დროს კომისიის მიერ დაქირავებული რეგისტრატორები მეთოდოლოგიით გათვალისწინებულ პროცედურებს არღვევდნენ. კერძოდ, ისინი არავსებდნენ ამ მომრჩევლების განაცხადებს ან ცალკეულ ჩანიშნებს საერთოდ თავს არიდებდნენ. სულ კოალიცია სამართლიანმა არჩევნებმა 11000 რეგისტრატორიდან 868 რეგისტრატორი გამოკითხა. არასამთავრობო ორგანიზაციამ კაციტაძის კომისიას უკვე გადაუგზავნა ინფორმაცია ყველა დარღვევაზე. შეგახსენებთ, რომ ამომრჩეველთა სიების დაზუსტების მიზნით სახელმწიფო კომისიამ ამომრჩევლები კარდაკარის პრინციპით აღრიცხა. ხარვესები ალბათ უფრო გამოიკვეთა კარდაკარის პროცესში, როდესაც იყო შემთხვევები, როცა რეგისტრატორები არიცავდნენ მეთოდოლოგიით გათვალისწინებულ თქვათ პროცედურებს, ანუ ცალკეულ შემთხვევებში არავსებდნენ განცხადებას ან არაკეთებდნენ შესაბამის ჩანიშნებს, როდესაც ეს საჭირო იყო. რა თქმა უნდა, ნაკლოვანებები იყო და მე მონიტორი ორგანიზაციის გარეშე და კრიტიკოსების გარეშე არაერთხელ მითქვამს, რომ ილუზია 100%-იანი შედეგისა ნამდვილად არ ქონია. იგეგმება, თუ არა კახიკალაძის წინააღმდეგ პროვოკაცია მეცხრე არხის ეთერში ქართული ოცნების გარდაბნის მაჟორიტარობის კანდიდატმა ხელისუფლების მხრიდან მოსალოდნელ პროვოკაციაზე ისაუბრა. მამუკა არეშიძემ ინფორმაციის წყარო არ დაასახელა, თუმცა თქვა, რომ პროვოკაცია ცნობილი ფეხბურთელების ხელით იგეგმება. მიმდინარეობს შესაბამისი მოლაპარაკებებიც. ადასტურებს თუ არა ამ ინფორმაციას კალაძეც და რასაც ხადებს ქართული ოცნების სპორტული ჯგუფის ხელმძღვანელი. ნახეთ ვრცელი რეპორტაჟი საღამოს 9 საათზე. ცნობილი იყო რა საქმეა, მაგრამ თვითონ ასისერებდნენ დავით დარჩიაშვილმა, სერგე კაპიტანმა. იქნება, კეთდება, ჩაფიქრებულია ყოველ შემთხვევაში სერიოზული პროვოკაცია კახიკალაძის მიმართ. და ამაში სურს ხელისუფლებას მონაწილეობა მიაღებინოს ჩვენ სასიკადულო ფეხბურთელებს.
ვერაფერს ვერ ხსნიან, მსოფლიო საზოგადოების თვალში ვერ ხსნიან, რატო შეიძლება კახი კალაძეს საკუთარი ფეხებით ნაშოვნი ფული წაართვან. აი ვერ ხსნიან ამას. ამიტომ საჭიროა მისი დისკრედიტაცია. ვის შეიძლება მოხდინოს მისი დისკრედიტაცია თუ არა მისმა კოლეგებმა? იყო ამის მცდელობები დაუშვათი ქურდი. არ გამოვიდა, იმიტომ რომ იტალიურ მხარემ არ დაუჭირა ირბინე საკიდან სპეცსამსახურების თანამშრომლებმა ჩვენ ამის თაობაზე ვიცოდით. იყვნენ იქ ჩასული ეხვეწენი, ფული ჩაიტანეს რაღაცე, მაგრამ არ შედგა ეს ამბავი, იმიტომ რომ კახისაც აღმოაჩნდა თავისი გავლენის სფეროები იტალიაში როგორც ჩანს და როგორც ჩანს კი ასე იყო და სეზონბავი ჩაიშალა, მაგრამ ეხლა აქ უნდა მოახდინონ დისკრედიტაცია, იმიტომ რომ კახი კალაძე არის ერთ-ერთი თვალსაჩინო ფიგურა დღევანდელ საარჩევნო სივრცეში. მე დარწმუნებული ვარ და მე ამისთვის ქართულ ფეხბურთელებზე ელაპარაკი. მე დარწმუნებული ვარ და ეს მინდოდა მეთქვა და პრაქტიკულად ჩემი თავარი განაცხადი დღევანდელი გზავნილიც ეს არის, რომ ეს ფეხბურთელები, ეს დიდი ფეხბურთელები, ეს ადამიანები, რომელსაც გარკვეული ყოფითი პრობლემები აქვს, არ წავლენ, არ წამოეგებიან ამ ანკეზე და არ მოინდომებენ საკუთარი იმიჯის იმიზე წიდით სერიოზული წითელი ხაზის გადასმას. ცნობილია იმ ადამიანების ვინაობა, რომლებიც აჭარის უმაღლეს საბჭოში ქართული ოცნების სახელი დეპუტატის მანდატისთვის იბრძოლებენ. ხულო მირიან მამულაძე, შუახევი ჯემალ ფუტკარაძე, ქედანო დარძნელაძე, ხელვაჩაური თემურ კახიძე, ქობულეთი ანზორ თხილაიშვილი, ბათუმი აკაკი ძნელაძე. მაჟორიტარობის კანდიდატები დღეს ბიძინა ივანიშვილმა წარადგინა. დღესვე ცნობილი გახდა უმაღლეს საბჭოში ქართული ოცნების სიის მეორე ნომერი, ის რესპუბლიკელი გიორგი მასალკინია. პირველი ნომერი კი ჯერ უცნობია. კოალიციის ლიდერი აჭარაში მაჟორიტარობის კანდიდატების შესაძლო შეცვლას თან დაკავშირებულ ინფორმაციასაც გამოეხმაურა. ივანიშვილის განმარტებით აჭარაში პარლამენტის წევრობის არცერთი კანდიდატის შეცვლას არ აპირებს. ჩვენი პოლიტიკით იმ შემთხვევაში და ღმერთ მაქნას რომ ეს ყველაფერი კარგად დამთავრდეს, იმ შემთხვევაში როდესაც ჩვენ პოლიტიკაში მოვა, ადამიანებს უნდა დაუბრუნდეთ სიყვარული შეგრძნება. ეს უნდა მიჩუმათებული სულში ვისაც აქვს უნდა გაიხსნას და გამოვიდეს. ჩემი ძირითადი მიზანი არის ეგ რომ ხელვაჩაურის რაიონში ძალიან ლამაზად დაალაგდეს სოფლის მეურნეობის საკითხები, ძალიან დიდი პრობლემები გვაქვს, ვერსახდება ციტრუსი, მივიწყებულია მაღალმთიანი სოფლები ხელვაჩაურის რაიონის, რა თქმა უნდა პრობლემები არის კერძო საკუთრებასთან დაკავშირებით. მოიაზრებს თუ არა ივანიშვილი ალასანია საპრეზიდენტო კანდიდატად დღეს ქართული ოცნების ლიდერს, ეს კითხვაც დაუსვეს. ბიძინა ივანიშვილმა ჟურნალისტ კონკრეტული პასუხი არ გასცა, თუმცა მან თავისუფალი დემოკრატების ლიდერის დამსახურებებზე კიდევ ერთხელ ისაუბრა. თქვა, რომ ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში ალასანიას მაღალი რანგის თანამდებობაზე განიხილავს. ძალიან პრინციპული და საინტერესო პიროვნებაა თვითონ. შესაბამისად, რა თქმა უნდა, მე სიამოვნებით გამიმეორებდი იმას, რომ ირაკლი ალასანია შეიძლება ვიხილოთ თუგნებავთ მომავალში ნებისმიერ უმაღლეს პოსტზე საქართველოს მართვის, მაგრამ ახლა დღეს ესე არ ნაწილდება და დღეს არ ვაცხადებთ ჩვენ იმისად იქნება და როგორი იქნება, მაგრამ ის ფაქტი, რომ მას აქვს პოტენცია და მას აქვს შესაძლებლობა ამის, ჩემთვის ძალიან საინტერესოა და ისე ალბათ თქვენთვისაც საინტერესოა და საქართველოს მოსახლეობა, რაც მეტი გვეყოლება ჩვენ არჩევანი ასარჩევი, რაც მეტი იქნება ესეთი გამოცდილი პოლიტიკოსი, მით უფრო ეფექტურ მართველობას მოახერხებთ მომავალში. პოლიტიკური ნიშნით დარიგებული კომპენსაციები კახელი გლეხები ხელისუფლებას შერჩევით დახმარებაში ადანაშაულებენ. საუბარია იმ ოჯახებზე, რომლებიც 18 ივლისს სტიქიამ დააზარალა. დღეს დაზარალებულების ნაწილი კახეთის სხვადასხვა სოფლიდან თბილისში ჩამოვიდა და ქართული ოცნების ოფისში მაია ფანჯიკიძესთან და რეგიონის მაჟორიტარობის კანდიდატებთან ერთად პრესკონფერენცია გამართა. გლეხების ნაწილი ამბობს, რომ კომპენსაციის სახით ხელისუფლებისგან ნაწილმა 600, ნაწილმა კი 1500 ლარი მიიღო, რაც ზარალის ანაზღაურებისთვის საკმარისი არ არის. დაზარალებულები საუბრობენ იმ ასეთ რომ ოპოზიციურად განწყობილი ოჯახები დახმარებების გარეშე რჩებიან. ასეთი განცხადებების შემდეგ კოალიციის პრესპიკერი ხელისუფლებას კიდევ ერთხელ მოუწოდებს ივანიშვილის მიერ ბიუჯეტში გადარიცხული 80 მილიონი ლარი დაზარალებულ ადამიანებს მოახმაროს. დღევანდელი პრესკონფერენციის მსვლელობისას დაზარალებულმა გლეხებმა ემოციებიც ვერ დამალეს. ამისი ლეგიონში ჩამოგზანდა. მთელი დღე მშიერი ვე ლოდებოდი შაქრის საავადმყოფოში. მთელი დღე დავაღამე ლეგიონთან, როგორ ვიშას შეხვედროდი. ძალიან მინდოდა მისი შეხვედრა. არ მომცეს საშუალება. მე იქიდან ფეხი მაქარით მიდიოდნენ ეს სამხედროები, წველი სამხედრო შეხვედრა რა ქონდა. ოღონდ დავედი ისა ფეხი, ისინი მაგალით მიდოდნენ, მე კიდე ფეხით მივდები. ხელისუფლებამ კომპენსაციის სახით 1500 ლარი მომცა.
მაგრამ ეს იმ დღისითვე დავარიგე შხამთიმიგატების ვალებში მოხმისა, საწამლისა და აშენ. ესე რომ მოდის კარზე მომდგარია ზამთარი. რითუნდა ვიარსებო ამ ზამთარს, ან მომავალ ზამთარს, ან ეს 3 წელიწად, 4 წელიწად რითუნდა ვიარსებო. აი ამ შეშინებული ლაპარაკობ აი აქლა. ბიძინა ივანიშვილი მზად არის კოალიციის სხვა ლიდერებთან ერთად, ჩვენ ვისაუბრეთ კახი კალაძეზე გასულ ორშაბათს, რომ ამ 80 მილიონს კიდევ დაამატოს გარკვეული რაოდენობა თანხისა, რათა ეს ხალხი სრულად იქნას მათი ზარალი ანაზღაურებული. ქართული ემიგრანტების საზოგადოებას არჩევნებში აქტიურობას სთხოვენ. ერთი ხმა ასე ჰქვია საზოგადოებრივ პროექტს, რომელიც გერმანიაში მოღვაწე ჯგუფმა შინმა მოამზადა. ჯგუფის წევრები ემიგრანტების სახელით საქართველოს მოსახლეობას მოუწოდებენ, რომ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობა მიიღონ. პროექტის ფარგლებში შინი საქართველოს მასშტაბით რამდენიმე კონცერტს გეგმავს. პირველი ასეთი კონცერტი 24 აგვისტოს არის დანიშნული. საყოველთაო სტინა საარჩევნო დაძაბულობის ფონზე ძალიან მნიშვნელოვანი და დროული ინიციატივით გამოდის ჩემი აზრით შინი. პროექტის სახელწოდება გახლავთ ერთი ხმა, რომლის სახელწოდებაც თავისთავად გულისხმობს ამ პროექტის მთავარ მიზანს, შევკრათ საქართველოს მოსახლეობა ერთ ხმად. სამი მთავარი გზავნილი, ასე ვთქვათ, ამ პროექტის გახლავთ. პირველი, მივიდეთ ყველა არჩევნებზე. მეორე, ვიყოთ თავისუფალი ჩვენს პირად არჩევანში. და მესამე და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი, პატივიცეთ ერთმანეთის არჩევანს. რამდენიმე მედია საშუალების მიერ გარდაცვლილად გამოცხადებული ჯარისკაცი შეერაღებულ ძალებში საერთოდ არ ირიცხება. ასე გამოეხმაურა თავდაცვის სამინისტრო ავღანეთში ერთ-ერთი ქართველი სამხედროს დაღუპვის შესახებ ცნობას. უწყება მქიზიყიჯის მიერ გავრცელებულ მასალას სიცრუე უწოდა. აღმოჩნდა, რომ მედიით გავრცელებული ინფორმაციის სტანდარტულ ფოტოზე აღბეჭდილი ახალგაზრდა პირველი ბრიგადის სამხედრო მოსამსახურე პავლე კაპანაძეა, რომელიც ცოცხალია და საქართველოში იმყოფება. რატომ არ გამოეხმაურა თავდაცვის სამინისტრო დეზინფორმაციას დროულად? ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი. ავღანეთში ქართული ჯარისკაცის დაღუპვის ცნობა ქიზიყი გემ გაავრცელა. ქიზიყის ეს მედია საშუალება დაღუპულის ნათესავებზე დაყრდნობით იუწყებოდა, რომ გარდაცვლილი ჯარისკაცი 21 წლის პავლე თაბაგარე იყო. თავდაცვის სამინისტრომ გავრცელებულ ინფორმაციას სრული სიცრუე უწოდა. საქართველოს თავდაცვის სამინისტრო მოუწოდებს მას მედიას არ გაავრცელონ გადაუმოწმებელი ინფორმაცია, არ მიაყენონ ფსიქოლოგიური ტრავმა ჯარისკაცების ნათესავებს და შეიყვანონ საზოგადოება შეცდომაში. ქიზიყი გეს ხემძღვანელი ილია მარტყოფაშვილი აცხადებს, რომ მას ინფორმაცია თაბაგარის ნათესავებმა სოციალური ქსელის საშუალებით მიაწოდეს. ჯახის წევრებმა და ახლობლებმა, ისინი ვინც ამ ამბით იყვნენ დამწუხრებულნი, თავად გაახმაურეს ეს ამბავი, თუმცა მას შემდეგ რაც გაიგეს, რომ შეიძლება მედიას ეს გაეშუქებინა, უკვე ამ ინფორმაციას აღარ ღიად აღარ ასაჯაროებდნენ. ინფორმაციას 21 წლის პავლე თაბაგარის დაღუპვის შესახებ თან ახალგაზრდის ფოტო ახლდა თავდაცვის სამინისტროს ცნობით. პავლე თაბაგარი შეიარაღებულ ძალებში არ ირიცხება და აქედან გამომდინარე ვერც ავღანეთში იქნებოდა. უსაფრთხოების თემებზე მომუშავე ჟურნალისტები აცხადებენ, რომ განსაკუთრებით 2008 წლის შემდეგ სამხედრო თემატიკაზე ხელისუფლებას ერთგვარი ვეტო აქვს დადებული. ეს არის თავდაცვის სამინისტროს შეუვალობა მედიისთვის. მეორე, ეს არის იგივე თავდაცვის სამინისტროს წახალისება გაცილებით მაღალი ეშელონების მიერ, ალბათ ისე ალბათ რაღაცა ერთიანი პოლიტიკას, რაღაცა ერთიანი გეგმა გვერდი აუღარონ ამ თემაზე ყველა მედიასთან ურთიერთობას. და კიდევ ერთი, ალბათ საზოგადოების გარკვეული გულგრილობა შეიძლება დავასახელო. სამხედრო ფსიქოლოგების განცხადებით, ბოლო პერიოდში დასავლურ ქვეყნებში თავდაცვის სამინისტროები არ ავრცელებენ დაღუპულის სახელსა და გვარს, მანამ არ იქნებიან ინფორმირებული ოჯახის წევრები, რადგანაც ეს ცნობა ფსიქოლოგიურ დარტყმას აყენებს ავღანეთში მოსამსახურე თითოეული ჯარისკაცის ახლობელს. ფრუნდების პირდაპირ ეთერში საბურთალოს მაჟორიტარობის კანდიდატ საარჩევნო შეხვედრებზე ქალაქის მერიც ახლავს დღეს ანდრია ურუშაძე დიდი დიღმის მოსახლეობას გიგი უგულავასთან ერთად შეხვდა. ურუშაძემ საარჩევნო პრიორიტეტებზე ისაუბრა სიტყვით გამოვიდა უგულავაც. ხელმისაწვდომი ჯანდაცვა და სოციალური პრობლემების მოგვარება საუბრის მთავარი თემები იყო. მოგვიანებით კი შეხვედრა რაგბის სტადიონზე თამაშით გაგრძელდა. საინტერესოა, რომ ადგილობრივებისგან დაკომპლექტებული სპორტული გუნდის წევრებს ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო ნომრიანი მაისურები ეცვათ. ლაკონურად წარმოგიდგინოთ ის ადამიანი, რომელიც ჩვენი სახელით იბრძოლებს საბურთალოს რაიონში. ეს არის ანდრია, ჩვენთვის, ყველასთვის, სანდრო რუშაძე. მინდა გითხრათ, გიგიმაც აღნიშნა, რომ ჩემი აზრით
იმ გამარჯვების ჯინს, იმ წესვის ჯინს, იმ ჩვენ საერთო ძალისხმევას, რომ ერთად დაომარცხებთ ამ პრობლემას. მე მგონი ყველაზე კარგად სწორედ რაგბი გამოხატავს, ამიტომაც მე დიდი მადლობელი ვარ ამ ბიჭების, ამიტომაც მოვედი მათ გულშემატკივრად. რაჯაში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატები წარადგინეს ონში. კენჩ სამჟამინდელი გამგებელი ვალერიან გავაშელი იყრის. ამბროლაუში დეპუტატი გოჩა ენუქიძე, ცაგერში კი სერგო ხაბულიანი. კანდიდატები პირადად დავით ბაქრაძემ დაასახელა. პარლამენტის თავმჯდომარე ონის, ამბროლაურისა და ცაგერის მცხოვრებლებსაც შეხვდა და მათ ჯანდაცვის ხელმისაწვდომობაზე, ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებასა და უმუშევრობის პრობლემის მოგვარებაზე ესაუბრა. კლიანად ამ რეგიონში, რომელიც წლების მანძილზე იყო ნამდვილად ერთ-ერთი მივიწყებული და მიგდებული კუთხე საქართველოში, წლების მანძილზე არაფერი არ კეთდებოდა, არაფერი არ შენდებოდა, არაფერი არ იძრებოდა. ამ რეგიონში ბოლო წლების მანძილზე დაიწყო განვითარება, ბევრი რამე კეთდება, მაგრამ ბუნებრივია, რომ არის ბევრი პრობლემები, რომელიც ჩვენ ერთად მოსახლეობასთან ერთად უნდა მოვაგვაროთ. აინტერესებს შეხვედრა, რომ გაიგოს ხალხის ატკივარი და ჩვენც გამოვხატავთ ჩვენს კმაყოფილებას, მადლიერებას იმ საკითხებში, რაც გაკეთდა. ცნობილია თბილისში ლეიბორისტების მაჟორიტარობის კანდიდატებიც. დღეს ისინი პირადად ჩავლენ თელაშულმა პარტიის ოფისში წარადგინა. გლდანი სოსო შატბერაშვილი, ნაძალადევი გიორგი გუგავა, ვაკე ლეილა გაფრინდაშვილი, საბურთალო გურამ პეტრეაშვილი, დიდუბე პაატაჯიბლაძე ჩუღურეთი, იოსებ სამხარაძე, ისანი კახაბერძაგანია, სამგორი გიორგი ბიჭაშვილი, კრწანისი კონსტანტინე გუგუშვილი, მთაწმინდა პაატაჩოხელი. ასეთია 10 რაიონში წარდგენილი კანდიდატების სია. ეს არის ის გუნდი, რომელიც არც პარტიას, არც მეგობარს, არც ოჯახს, არც თბილისს და არც საქართველოს არასოდეს არ უღალატებს. დანელების ცხოვრების პირობები დიდად არ განსხვავდება სხვა რაიონის ცხოვრებთა პირობებისაგან. ეს არის უმუშევრობა, ეს არის უსამართლობა, სასამართლოს არ ქონა ქვეყანაში და ეს გახლავთ ჯანდაცვის ხელმიუწვდომლობა. ჩვენ პირდებით დანელებს გამარჯვების შემთხვევაში, რომ მათ ინტერესებს დავიცავთ საქართველოს პარლამენტში. პოლიტიკური ზეწოლის კიდევ ერთი ფაქტი კახეთის გუბერნატორის მოადგილე ქართული ოცნების აქტივის ემუქრება. ბადრი ხარებაშვილი ამტკიცებს, რომ საკუთარი სიძე 1 კილოგრამი ჰეროინითა და ფიზიკური ანგარიშწორებით დაემუქრა. ეს ინფორმაცია დღეს ჟურნალისტებს ჩუღურეთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ვიქტორ დოლიძემ მიაწოდა. პრევენციის მიზნით დოლიძემ ინფორმაცია უკვე გადაუგზავნა უწყებაჩორისი კომისიის ხელმძღვანელს. კახეთის გუბერნატორის მოადგილე ალექსანდრე კახიძე, რომ მან დაურეკა მის მეუღლეს და დაემუქრა, რომ თუ კი არ ჩამოშორდება ქართულ ოცნებას, მას ემუქრება 1 კილოგრამი ჰეროინის ჩადება და ძვალბილის გაერთიანება. გავდექი და გადაურეკე ალეკო კახიძესთან. იმან გამცა ერთადერთი პასუხი: თქვენ ხართ რუსის აგენტიო, ყველა რუსის აგენტი, ნახავთ გამოგივათ, ნუ ეგეთი მუხარები რაღაც, მეტი არაფერი რა ვთქვა ისეთი. და ბოლოს მითხრა, რაც არ უნდა მოხდეს, ბიძინა ივანიშვილი მთავრობაში ვერ მოვა. საქართველოს დაიქცისო, ბიძინა ივანიშვილი საქართველოსში ვერ მოვა, მთავრობაში ვერ მოვა რა. დავით უსუფაშვილის წინასაარჩევნო შეხვედრები გრძელდება. საბურთალოზე ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ყაზბეგის ქუჩის მცხოვრებლებს შეხვდა. კანდიდატმა მოქალაქეებს ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამა გააცნო და ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში კონკრეტული რეფორმების გადარებას დაპირდა. სწორედ კოალიცია ქართული ოცნების გამარჯვებაზე დამოკიდებულია ამ ქვეყნის მომავალი. სრულიად აშკარაა, რომ ქვეყანას ჭირდება ახალი მმართველობა, ახალი მთავრობა, ახალი ენერგიებით, ახალი გეგმებით და სრულიად აშკარაა, რომ მიხეილ სააკაშვილმა და მისმა გუნდმა ამოწურეს რესურსი. მოვინდომოთ და დაუდგეთ ყველა ერთმანეთს გვერდში და კიდევ ერთხელ გავაკეთოთ კარგი არჩევანი და დავიბრუნოთ ის ღირსებები, რაც დავკარგეთ ხალხმა ამ წლის განმავლობაში და მოხარული ვიქნები, მე პირადად დარწმუნებული, რომ ყველაფერი კარგად იქნება. საჩხერეში კი ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი სოფელ საერხის მოსახლეობას შეხვდა. მანანა კობახიძემ ადგილობრივებს მოქმედი ხელისუფლების შეუსრულებელი დაპირებები შეახსენა. დეპუტატობის კანდიდატი საერხელებს საყოველთაო სამედიცინო დაზღვევას, სოფლის მეურნეობის განვითარებაზე ზრუნვასა და პენსიის საარსებო მინიმუმთან გათანაბრებას დაპირდა. ჯერა წამს, რასაც გვპირდებიან ყველაფერს გაგვიკეთებს, ბატონი ბიძინას ველით, თელი სულით და გულით, ერთ სული გვაქვს, როდის მო პირველი ოქტომბერი. მაკაცით გვირგა სულით, საჩხერლებს და თელ საქართველოს და ყველა ხმა უნდა მივცეთ. ამ სოფლის მოსახლეობა მხარს უჭერს ბატონ ბიძინა ივანიშვილს, არანერი ალტერნატივა სხვა არ აქვს, რა თქმა უნდა კოალიცია ქართულ ოცნებას ძალიან იმედიანად არიან და აქვთ გამარჯვების მოლოდინი და მზად არიან იმისთვის, რომ თავისი ხმები დაიცვან და შესაბამისად იაქტიურონ 1 ოქტომბერს.
Пенсионерების დახმარებაზე საუბრობდა დღეს ქართული დასის ლიდერი მოძრაობას 23 პენსიონერმა სიმბოლურად თითო-თითო ლარი შესწირა განაცხადა დღეს ბაღათურიამ ჟურნალისტებთან. მისი განმარტებით 23 პოლიტიკური მოძრაობის საარჩევნო ნომერი, ამიტომ სიმბოლურად 23 პენსიონერმა გადაწყვიტა, რომ პარტიის ანგარიშზე საერთო ჯამში 23 ლარი შეეტანა. ბაღათურიას განმარტებით, რადგან ფულის პირდაპირ მიღება კანონით აკრძალულია, ხვალ პეკინის 14 ნომერში მდებარე საქართველოს ბანკის ერთ-ერთ ფილიალში პენსიონერები ამ თანხას პარტიის ოფიციალურ ანგარიშზე გადარიცხავენ. ჩვენ მომგზავრდნენ პენსიონერები, რომლებსაც ბევრი ფული არ გააჩიათ, მაგრამ გადაწყვიტეს, რომ ქართულ დას არა მარტო ხმის მოცემით, არამედ ფინანსურად აეხმარონ და რადგან ჩვენი საარჩევნო ნომერი არის 23, 23 პენსიონერმა სიმბოლურად თითო-თითო ლარი, ანუ 23 ლარი მოიტანა ქართულ დასში. თუმცა ახალი კანონმდებლობით 100 შემოწმულობის მიღება ჩვენ გვაქვს აკრძალული, ამიტომ გადაწყვიტეთ, რომ ხვალ საბურთალოზე პეკინის ქუჩა ნომერ 14-ში მოვიწვიოთ 23 პენსიონერი კიდე სხვა ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები, ვისაც აქვს სურვილი, რომ ქართულ დასს შემოსილოს ფული და იქ თქვენი თანდასწრებით განახორციელოთ საჯაროდ შემოწირულობები. ჩვენი ქართული დასის ნომერი არის 23 ნომერი, პარტიას მაინც ასია თუ ისე მაინც უჭირს და ჩვენ 23 პენსიონერმა რომ თითო-თითო ლარი შემოეტანა და თან მოგვეწოდებინა სხვა პენსიონერებისთვის, ბიზნესმენებისთვის იმის თაობაზე, რომ იქნებ თვითონაც რამენაირად პარტიას შემოწირულობა გაუკეთოთ. Stefan Zmindashi, Christian Demokratabis Sakhelit Kench Vazja Marsagishvili eqres Christian Demokratovli mozdrobis liderebi dges rayonshi chavidnen da majoritarobis kandidati zaradgines. Shekhodra Aleksandre Qazbagis Sakhmuzeumis ezoshi gaimarta. Georgi Targamadzem da Georgi Akhmedian madglobrivebs mozdrobis saarchevno gegnebi gaatsdes. Gansakutrebuli quradgeba ki bunebrivi resursebis gamoqanebaze gamakholda. Saparlamento archevnebshi gamarjobis shemtkhovashi Christian Demokratabi rayonis mtskhovrebs udvib gazmomaragebasats dakhirdien. ის პრობლემებს იმურთული რესურსი არსებობს, მათ შორის ხაზბეგში არსებობს ხევში, რომელიც უბრალოდ უნდა ამოქმედოთ და ამ ამოქმედების გეგმა და გასაღები გვაქვს ჩვენ ქრისტიან დემოკრატებს. ვაჟიკა მარსაკიშვილი, ჩვენი მაჟორიტარობის კანდიდატი, არის სწორედ ის ადამიანი, რომელიც შორს იყო პოლიტიკისგან, არც პოლიტიკური პარტიის წევრი იყო, არც პარლამენტის წევრი იყო მით უმეტეს, მაგრამ ყველაზე ხშირად ვინც მოდიოდა ჩვენ გვაწ უხებდა და სხვებსაც ხევის მოხევეების და ყაზბეგის პრობლემებთან დაკავშირებით, იყო სწორედ ვაჟიკა. აქ არის ყველაზე მთავარი ის პრობლემა, რომ გაზიფიცირების წყლით მომარაგება და შიდა საგზაო ინფრასტრუქტურების მოწესრიგება, ეს იქნება ყველაზე მთავარი ცენტრა მიზეზი იმის, რომ განვითარდეს ტურიზმი, განვითარდეს სოფლის მეურნეობა. ყოველთვის პატივცემდი ამ ორგანიზაციას, ამ პარტიას. ყოველთვის ხარდაჭერი ვიყავი ამათი და ეხლა საშუალება მომეცა და ირადად გავიცადე უკვეა. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში პრემიერ-მინისტრი. დღეს ასპინძაში ჩავიდა მერაბიშვილ მასპინძის რაიონის სოფელ ხიზაბავრასთან ვენახის ტერასების სარეაბილიტაციო სამუშაოები დაათვალიერა. სამუშაოები 3 ჰექტრამდე ვენახის ფარცს მოიცავს. პროექტ სოფლის მეურნეობის სამინისტრო აფინანსებს. პროექტის ავტორები ამბობენ, რომ ეს პროგრამა ვაზის პოპულარიზაციას შეუწყობს ხელს. ეს იქნება სპეციალური სახლი, ახალი ნახავენ და გაეცნობიან როგორც ქართველების უცხოელები ჩვენი წინაპრების ყოფით ცხოვრებას და რა თქმა უნდა გაჩნდება შემოსავალი ქვეყანაში და ეს ხალხის მიიღებს სარგებელს. დღეს პრემიერმა კანცელარიაში ენერგეტიკის ახალი მინისტრი და ენერგეტიკოსები მიიღო. მერაბიშვილმა ვახტანგ ბალავაძეს დაავალა ხარისხიანი ელექტროენერგიის მიწოდების პრობლემა უმოკლეს დროში გადაჭრას. ვანო მერაბიშვილი შეხვედრის მონაწილეებს ენერგეტიკის სფეროში არსებულ პრობლემებზე ესაუბრა. მათ შორის ერთ-ერთ პრობლემად სწორედ ხარისხიანი ელექტროენერგიის მიწოდება დასახელდა. პრემიერის აზრით, ეს პრობლემა დენის მოხმარების მკვეთრმა ზრდამ გამოიწვია. დღევანდელ შეხვედრაზე რეგიონებში მიმდინარე ინდივიდუალური გამრიცხველიანებისა და გაზიფიკაციის პროცესიც მიმოიხილეს. ხვალ ბაგრატის ტაძარზე ჯვარს აღმართავენ მანამდე კი სიწმინდე. დღეს ოფიციალურად აკურთხეს ბრინჯაოს ჯვარი ქუთაისის მიტროპოლიტმა მეუფე კალისტრატემ აკურთხა. კურთხევის შემდეგ კი სასულიერო პირები ჯვარს მრევლთან ერთად მთელი დღის განმავლობაში ქუთაისში მოქმედ სხვადასხვა ტაძარში მიაბრძანებენ. დღეს იქნება ჯვრის ჩამოტარება, რომელიც ხვალ აღიმართება ტაძრის გუმბათზე და ისევე როგორც ბევრი ჩემი თანამოქალაქე, თანამმლე, მეც დარწმუნებული ვარ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და საქართველოს
წინსვლა დაიწყება ბაგრატის ტაძრის აღდგენით. ძალიან მნიშვნელოვანი, მადლობა ხმის, რომ მოხდა ეს დღესასწაული. ფთისწყალობით აშენდა როგორც იქნა და რა ვიცი. დაგასწროთ მერთვა მრავალს. მადლობა ხმის ყველაფრისათვის. უწყლო დარჩენილი ორი სოფელი დმანისის რაიონში ვარდისუბნისა და დიდი დმანისის მოსახლეობას წლებია უკვე სასმელი წყალი არ აქვს. სახლებში შესაბამისი მილების შეყვანილია, თუმცა ადგილობრივები ამბობენ, რომ პრობლემის გადაჭრა ამ დრომდე ვერ ხერხდება. მოსაწესრიგებელია ბუნებრივი წყაროს სათავეც, რომლითაც მოსახლეობის ძირითადი ნაწილი სარგებლობს. დმანისის რაიონი წყლით სავსეა, მარაგი. ერთ ადგილას გამოის 40 წყაროს ვეძახით. აი ეს მოშევარი სუიქიდან მოის. მაგრამ სისტემა აი მხელა ტრუბები ჩაყარეს. და არ მოის წყალი. გვპირდებიან რომ იქნება. აი ესე წვალებაში ვარ, თხელი დღე მუშაობთ, მინდორში ვაბუშავებთ, ნაკვეთებს მოვდივართ, ახლა წყალი უნდა ჩავიტანოთ, რაღაცა გავაკეთოთ, ან სადაც გავრეცხოთ, ან რაღაცა წყალი ხოც რო ყოველთვის საჭირო არის და ასე წვალებაში ვარ, ამ მხელა სოფელს ეს ერთი წყალი ნამდვილად არ აკოფის და წვალი ძალიან. დმანისის რაიონის კიდევ ერთი სოფლის ირგანჩაის მოსახლეობა კი საძოვრების პრობლემაზე ჩივის. ადგილობრივები ამბობენ, რომ სოფლის საძოვრების 1 ჰექტარით სარგებლობა მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება, თუ მოსახლე 50 ვარს გადაიხდის. ირგანჩაის მცხოვრებლები ამტკიცებენ, რომ მიწის მეიჯარეს უკვე გადაუხადეს საძოვრების საფასური, თუმცა ტერიტორიების განაწილება მაინც ვერ ხერხდება. Записать ларе возьмёт гектара. 1 ჰექტარი მიწის ნაკვეთი საფასურად მეიჯარემ 50 ლარი წინასწარ აიღო. საძოვრები ჯერ არ გაუნაწილებია და უკვე ამბობენ, რომ ოჯახებს 50 ლარად არა თითო ჰექტარი, არამედ უფრო ნაკლები გადაეცათ. საძოვრების დარჩენილ ნაწილს ალახ ვერდის ნათესავები და ახლობლები ინაწილებენ. ხვალდილას მოდით და ნახეთ, რამდენ ჰექტარს გაუნაწილებენ მოსახლეობას. შეიძლება ეს იყოს 5000 კვადრატული მეტრი ან 1 ჰექტარიც. შესაძლებელია მეიჯარემ რომელიმე ოჯახს მიწა საერთოდ არ მისცეს. კახეთში დარიგებული არასაკმარისი კომპენსაციები ქართული ოცნების ახალგაზრდულმა ფთამ გააპროტესტა და ახალგაზრდებმა საპროტესტო აქცია ყვარელში პრეზიდენტის სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე გამართეს. თავდაპირველად აქციის გამართვა უშუალოდ სააკაშვილის სახლის წინ იყო დაგეგმილი, თუმცა პოლიციამ და ადგილზე მობილიზებულმა დაცვის სამსახურის თანამშრომლებმა ახალგაზრდული მოძრაობა სახლთან არ მიუშვეს. აქციის მონაწილეებმა პრეზიდენტს ბიძინა ივანიშვილის მიერ ჩარეცხოლე 80 მილიონი ლარის დაზარალებული მოსახლეობისთვის დარიგება მოსთხოვეს. სწორედ ამიტომ გადაიწყეს. დაქამდე არაზრს არ იყო ხოლმე 3-4-ით ჩალაგებული დაცვის პოლიცია და დღეს რატომ მოახდინეთ ასეთი მოგზაურობა? ჩვენ საპატიცემულოდ ვეძებთ 80 მილიონს, რომელიც გადაიწყა ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა სახელმწიფო ბიუჯეტში, რათა დახმარებოდა კახელ გლეხს სახელმწიფო. რეალური სურათი არის ის, რომ ნამდვილად არ აისახა ეს ოჯახების მდგომარეობის გაუმჯობესებაზე კახეთში. ჩვენ გვაქვს ყოველდღიური მონიტორინგი და არ იუმძიმესი მდგომარეობა. მოუწოდებთ მიხელ სააკაშვილს, რომ ჩამოვიდეს ადგილზე, მართლა დაეშვას ხრუბლებიდან და რეალური დახმარება აღმოუჩინოს იმ ოჯახებს, რომელსაც ამხელას ტექიური უბედურება დაატყდა თავს. ამით ახალი ექვსე დასრულებულია. მე გემშვიდობებით 21 საათზე კი თქვენ თავის საინფორმაციო გამოშვებაგებით.